გამარჯობა. ეს არის მობილური ტელეფონი ES1, ახალი სიტყვა კომუნიკაციაში. თუ გინდათ შეამციროთ თქვენი სატელეფონო ხარჯები, დღეიდან ის შესაძლებელია. ES1 ერთადერთი მობილური ოპერატორია, საიდანაც უფასოდ და უნლიმიტედ ესაუბრებით სიტნეთის ყველა ტელეფონზე თქვენი ოჯახის წევრებს, ნათესავებს და მეგობრებს. ანუ ყოველგვარი ზარის წამოწყების გარეშე უფასოდ და უნლიმიტედ რეკავთ ES1-დან ES1-ზე. ES1-დან სახლის ტელეფონზე, სახლის ტელეფონიდან ES1-ზე. ES1-დან უკაბელო ტელეფონზე, უკაბელო ტელეფონიდან ES1-ზე. თბილისიდან ქუთაისში, ქუთაისიდან გორში, გორიდან ბათუმში, მოკლედ მთელი საქართველოდან მთელ საქართველოში. შეიძინეთ ES1 მობილური ტელეფონი 28 ლარად და ჩაერთეთ ES1-ის ქსელში. ES1 მობილური ტელეფონი და არაფერი ზედმეტი.